პავლე მოციქულისა წიგნი გალატელთა მიმართ, თავი მეორე. მერმე მეათოთხმეტესა წელსა კვალად აღვედ იერუსალემდ ბარნაბაის თანა, ჩემთანა წარვიყვანე ტიტეცა. ხოლო აღვედ გამოცხადებით და ვაუწყე მათ სახარება იგი, რომელსა ვქადაგებთ წარმართა შორის. ხოლო თვისაგან მათ, რომელნ იგი საგონებელ იყვნეს, ნუკვე ცუდად ვრბიოდე ან ურბი. არამედ არც აღა ტიტე, რომელი იგი იყო ჩემთანა, რამე თუ წარმართღა იყო, იიძულა წინადაცვეთად. შემოსულთა მათთვის ძმათა მტყუვართა, რომელნი შემოვიდეს განმსტურობად აზნაურებასა მას ჩვენსა, რომელი მაქუს ქრისტე იესოს მიერ, რაითა ჩვენ დაგვიმონენ. რომელთაი ჟამ ერთცა არა თავს ვიდევთ დამორჩილებაი, რაითა ჭეშმარიტება იგი სახარებისაი დაადგრეს თქვენთანა. ხოლო მათ, რომელნი იგი ჰგონებდეს ვითარმედ არიან რაიმე, რომელნი იგი ყოფილ ოდესმე იყვნეს, არარაი უმჯობეს ჩემსა. პირსა კაცისასა ღმერთმან არა თვალახუნის, რამე თუ მე, რომელნ იგი საგონებელ იყვნეს, არარაი ვერ მითხრეს, არამედ წინააღმდგომი უწყოდეს, რამე თუ რწმუნებულ არ სჩემდა სახარება იგი წინადაცვეთილებისაი, ვითარცა იგი პეტრეს წინადაცვეთილებისაი. რამე თუ რომელი შეეწია პეტრეს მოციქულებად წინადაცვეთილებისა, შემეწია მეცა წარმართთა მიმართ. და ვითარცა ცნეს მადლი იგი, რომელი მოცემული იყო ჩემდა, იაკობ და კეფა და იოვანე, რომელნ იგი ჰგონებდეს სვეტად თავთა თვისთა, მარჯვენე მოგვცეს მე და ბარნაბას ზიარებისაი, რაითა ჩვენ წარმართთა მიმართ, ხოლო იგინი წინადაცვეთილებისა მიმართ. გარნა რაითა გლახაკნი ხოლომცა გვახსოვნან, რომელცა იგი ვისწრაფეთ ამისა ყოფად და რაჟამს მოვიდა პეტრე ანტიოქიად, წინაშე პირსა მისსა აღუდეგ, რამე თუ შეკდებულ იყო. და რამე თუ პირველ მოსვლადამდე ვიეთამე იაკობისგან წარმართთა თანა ჭამდა, ხოლო რაჟამს მოვიდეს, იჯმნა და განაშორა თავი თვისი, რამე თუ ეშინოდა წინადაცვეთილთა მათგან და ამის თანა ორგულ იქმეს სხვანიცა ხურიანი, ვიდრე ბარნაბაცა მიერჩდა მათსა მას ორგულებასა. არამედ რაჟამს ვიხილე ვითარმედ არა მართლ წარმართებულ არიან ჭეშმარიტებისა მიმართ სახარებისა, ვარქუ პეტრეს წინაშე ყოველთასა. მუკე თუ შენ ჰურია ხარ და წარმართებრ, არა ჰურიაებრ რცხონდები, ვითარ აიძულებ წარმართა ჰურიაებად. ჩვენ ბუნებით ჰურიანი ვართ და არა წარმართთაგანი ცოდვილნი და უცხით რამე თუ არა განმარტდების კაცი საქმეთაგან სჯულისათა, გარნა სარწმუნოებითა იესო ქრისტესითა და ჩვენ იესო ქრისტეს მიმართ გვრწმენა, რაითა განვმართლდეთ სარწმუნოებითა ქრისტესითა და არა საქმეთაგან სჯულისათა, რამე თუ საქმეთაგან სჯულისათა არა განმართლდეს ყოველი ხორციელი. უკე თუ მით ვეძიებდეთ განმართლებასა ქრისტეს მიმართ, ვიპოვნეთ ჩვენცა ცოდვილ. აც უკვე ქრისტე ცოდვისა მემსახური იქნა, ნუ იყოფინ. რამე თუ უკე თუ რომელი იგი დავარღვიე და კვალად მასვე ვაშენებდე, გარდამავალად სჯულისა თავი ჩემი შევრაცხო. რამე თუ მე სჯულისათვის სჯულითა მოვკვედ, რაითა ღმრთისა ვცხონდე. ქრისტესთანა ჯვარცმულ ვარ, ხოლო ცხოველ არღარა მე ვარ, არამედ ცხოველ არს ჩემთანა ქრისტე. ხოლო რომელ ესე აც ცხოველ ვარ ხორცითა, სარწმუნოებითა ცხოველ ვარ ძისა ღმრთისაითა, რომელმან შემიყვარა მე და მისცა თავი თვისი ჩემთვის. არა შევრაცხ ყოფ მადლსა მას ღმრთისასა, რამე თუ უკეთო სჯულისაგან არს სიმართლე, ქრისტე სამე ცუდად მოკვდა?